საჩვენეს ანი მარღანია მოგიყვებათ ავსტრალიელების რისკიან ვოიაჟზე საქართველოში. ეს ნიუსია ავსტრალიელი მოგზაური, რომელიც 1920 წლის დოჯს მართავს. ეს კი ბილამანია, ავტომოყვარული, რომლის მფლობელობაშიც 1926 წლის ვილისია. მხოლოდ თავზე ხელაღებულებს თუ დავარქმევთ ამ ავტომანქანების მფლობელებს, რომელთაც ერთი შეხედვით დაუჯერებელი იდეა დაებადათ. ბილმა და ეიენმა საუკუნოვანი ავტომობილებით მთელი მსოფლიოს შემოვლა გადაწყვიტეს და დღეს თბილისის სტუმრები არიან. After I graduated, it was a bit too slow, so I put it away. ეს ავტომანქანა ჩემი დიდი ხნის მეგობარია. ჯერ კიდევ სტუდენტობის დროს მართავდი, უკვე 53 წელია ერთად მოვდივართ. ჩემი დოჯი ზუსტად ისევე გამოიყურება, როგორც 1920 წელს, მისი გამოშვების დროს. ამ წლების განმავლობაში პირვანდელი სახე შეუნარჩუნე. ძალიან მურთხილდები და ყველაზე თამამი ოცნების განხორციელების დროსაც ის ჩემთან ერთად არის. ჩვენ ერთად მსოფლიო უნდა შემოვიაროთ. All the way across Australia. Billy და ეიენი ავსტრალიიდან არიან. იდეა 1930-1926 წელს გამოშვებული ავტომობილებით მსოფლიოს გარშემო ემოგზაურათ ერთი წლის წინ დაებადათ. ოცნება რეალობად მალევე აქციეს. მათი მარშრუტი მკაცრად გაწერილია. მოგზაურობა ავსტრალიიდან დაიწყეს, საიდანაც ჯერ გემით ბანკოკამდე იარეს. ბანკოკიდან კი სახმელეთო გზას ისევ საუკუნოვანი მანქანებით დაადგნენ. The Ian Noyce's Dodge, the blue car that's here at the moment. არ შეიძლება ამ მოგზაურობას მარტივი უწოდოთ, არამხოლოდ იმიტომ, რომ ძალიან რთული მარშრუტია. ეს მოგზაურობა ჩვენი ტრანსპორტის გამო ჩვენთვის კიდევ უფრო დიდი გამოწვევა გახლავთ. ჩვენ უძველესი მანქანით მოგზაურობთ. ჩემი ვილისი კარგ ფორმაშია, თუმცა სირთულეებს სულ ვაწყდებით. ჩვენი მიზანია ეს ხანგრძლივი მოგზაურობა ბოლომდე მივიყვანოთ. ავტომანქანების სიძველის გამო მათი შეკეთება ხშირად არის საჭირო. მართალია, მათი მფლობელები საკუთარ ავტომობილებს ძალიან კარგად იცნობენ, თუმცა ზოგჯერ პროფესიონალის ხელის შევლება აუცილებელია. ამ შემთხვევაში მოგზაურებს გაუმართლათ, მათ მასპინძლობას ქართველი ავტომოყვარულები უწევენ, ადამიანები, რომლებიც ანტიკვარული მანქანების სიყვარულმა წლებია შეიპყრო. ავტომობილებიდან ამ ორი რაღაც მცირედ დაზიანების გამო მათ მოუწიათ გაჩერება აი ამ ეზოში და ჩემმა მეგობარმა მამუკა ხოშტარიამ დაინახა რა, ისიც ავტომოყვარულია და ასევე ძველ ავტომობილს აწყობს ერთ-ერთ ადრეულ ფორდს და მიკავშირდა რომ შენი ფირმის მანქანა ვნახე უძველესიო და რა თქმა უნდა მე ჩემ მეგობრებთან ერთად გამოვიქეცით აქ ჩონჯონი ავტომობილები და აღმოვაჩინეთ ისეთივე საინტერესო ხალხი როგორიც ჩვენ გონია ჩვენი თავი კერძოდ აი ამ ძველი ავტომობილების მოყვარულები. ქართულმა მასპინძლებმა გადაწყვიტეს უცხოელი კოლეგების ქართულ ავტომუზეუმში წაყვანა. ავსტრალიიდან ჩამოსული მოგზაურებისთვის საბჭოთა მანქანების დათვალიერება მართლაც დიდი სიურპრიზი აღმოჩნდა. Well, it's fantastic for me because I haven't seen any of these. ნანახმა მოლოდნის გადააჭარბა, ძალიან ბევრი საინტერესო მოდელი ვნახე. ჩემთვის, როგორც ავტომოყვარულისთვის, ეს მუზეუმი ნამდვილი აღმოჩენაა. ნანახმა ნამდვილად მოლოდნის გადააჭარბა. ავსტრალიელმა მოგზაურებმა თბილისი უკვე დატოვეს ხანგრძლივი ვოიაჟის დასრულებამდე და ერთი შეხედვით დაუჯერებელი იდეის განხორციელებამდე წინ ჯერ კიდევ ათასობით კილომეტრია. დილის წარმოდგენია ტექნიკის ყველა